ხელახალი სტიქიის შემდეგ გურიაში გამოიდარა. ადიდებული მდინარეებით ჩვეულ კალაპოტს დაუბრუნდნენ. გურიაში სტიქიისგან მიყენებული ზარალი დათვლილია. ცენტრალურმა ხელისუფლებამ დაზარალებულ რეგიონს 6 მილიონი ლარი გამოუყო. წვიმისაგან დატბორილ შემოქმედს გუშინ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრებთან ერთად ეწვია. ღარიბაშვილი დაზარალებულ მოსახლეობას სოფლის ცენტრში შეხვდა. მოგვიანებით პრემიერი გუდავაძეების ოჯახს ეწვია და მათი მდგომარეობით დაინტერესდა. ღარიბაშვილმა იქვე გასაცემ კომპენსაციებზე ისაუბრა, რომელსაც მოსახლეობა მთავრობისგან მიიღებს. ყველა ოჯახი, რომელსაც რაიმე სახით ზიანი მიადგა, ეს ზარალის ამ ზარალის ანაზღაურება მოხდება, კომპენსირება მოხდება სახელმწიფო ამისთვის გამოყოფ შესაბამის ნახებს. დღეს დილით 6 მილიონი გამოყავთ უზურგეთის რაიონისთვის და ამას გარდა თუ სადმე რომელიმე ოჯახი დაზიანდა და ზარალი მიადგა, რა თქმა უნდა მათაც აუნაზღაურდებათ. და აქვე მინდა კიდევ ერთხელ განმარტო, რომ გასულწეს ჩვენ სახელმწიფომ გამოყავთ 48 მილიონი კომპენსირებებისთვის და წელს 40 მილიონი ლარის ოდენობით მოხდება კომპენსაციების დარიგება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტსა და ქალაქის მოსახლეობას მალე სასმელი წყლის მიწოდებათ, შოაულ რეჟიმში აღუდგებათ. რაც შეეხება სოფელ შემოქმედის რაიონულ ცენტრთან დამაკავშირებელ გზას, მის აღდგენაზე სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს. ჩვენ გვაქვს გურიის რეგიონში ძალგეული დაზიანებები, დაგვიზიანდა ძალგეული ინფრასტრუქტურა, უკვე ადგილზეა მობილიზებული ყველა შესაბამისი სამსახური, რომელიც უზრუნველი ყოფს ამ დაზიანებული ინფრასტრუქტურის გამოკეთებას, გამოსწორებას და აღდგენას. ყველას დიდი მასშტაბ ორი დაზიანება, გზისავალი ნაწილის დაზიანება, სადაც უკვე თქვენ თვალითაც შეგიძლიათ ნახოთ, რომ პრაქტიკულად უკვე აღდგენის პირას არის საფარი, ასევე იყო დაზიანებული წყლის სასმელი მილი, რომელთაც მომარაგება ხდება ოზურგეთის რაიონის, თუმცა ის უკვე შეერთებულია და მალე ალბათ ექსპლუატაციაშიც იქნება გაშვებული. საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესი გუშინ დილიდან აღდგა. შემოქმედში მოსახლეობა ცხოვრების ჩვეულ რიტმს უბრუნდება სტიქიისგან მიყენებული ზარალის კომპენსაციის მოლოდინში. გუში სოფელ კონჭკაჩში აბაშიძეების საცხოვრებელ სახლთან მეწყერი ჩამოწვა. მეწყერმა დურმიშხან აბაშიძის 7-წლიან ოჯახს საფრთხე შეუქმნა. მართალია აღნიშნული მეწყერით საცხოვრებელი სახლი არა, მაგრამ ეზო და შემოგარენი დაზიანდა. სტიქიის გამეორების შემთხვევაში ოჯახს საშიშროება, სახლს კი დანგრევა ემუქრება. მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბ ჭანუყვაძე ადგილზე იმყოფებოდა. ძლიერი წვიმის შედეგად ჩამოწვა ჩემს ეზოში მეწყერი და მოსულია ოზურგეთის გამგებელი, ყველანი ადგილზე არიან და ვისწრებენ დაგვეხმაროს. შემოგვიდა ინფორმაცია მეწყერთან დაკავშირებით, ნახეთ, ამოვედით შესაბამისად ხვალისთვის უკვე გამოუშვებთ ჩვენ სამსახურს, ინფრასტრუქტურის სამსახურს, რომლებიც მოინახულებენ ამ ადგილს და შესაბამის დასკვნებს დადებენ. ამის შემდეგ მოახდენთ რეაგირებას ამ ყველაფრის გამოსასწორებლად. ყოველ შემთხვევაში ხშირია ესეთი შემთხვევები და აქედან გამომდინარე ჩვენ მაქსიმალურად ვთვლით, რომ ყველა იყვნეს აღწერილი და გვერდით დაუდგეთ მოსახლეობას. აბაშიძეების ოჯახის მდგომარეობას შესაბამისი კომისია შეისწავლის, მათ დახმარება გაეწევათ. დაბაურეკში, ჭადრაკში კლუბებს შორის ჩემპიონატი მიმდინარეობს. საკლუბო ასპარეზობამ სტარტი მიმდინარე კვირას აიღო და რამდენიმე დღეს გასტანს. ჩემპიონატში მონაწილეობას საქართველოს მასშტაბით 8 გუნდი გურიიდან, აჭარიდან, სამეგრელოდან, იმერეთიდან, ქვემო და შიდა ქართლიდან იღებს. ჯამში 40 მოჭადრაკე, თითეული გუნდი 5 მოთამაშითაა წარმოდგენილი. აღნიშნული მასშტაბის ჩემპიონატს გურია წელს პირველად მასპინძლობს. ჩემპიონატის გახსნას ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბ ჭანუყვაძე დაესწრო. დღეს სტარტს აიღებს ურეკში საქართველოს ჩემპიონატი კლუბებს შორის. ეს არის ჩვენი წლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღონისძიება, მასში მონაწილეობას იღებს 8 კლუბი. ყველა მოქმედი უძლიერესი მოჭადრაკე არის დღეს ურეკში. ძალიან საინტერესო და დაძაბული ორთაბრძოლების მოწმენი გახდებით. ყველა პარტია გავა პირდაპირ ეთერით ინტერნეტის საშუალებით, ასე რომ ჭადრაკის გულშემატკივრებს ერთი კვირის განმავლობაში ძალიან საინტერესო სანახაობას პირდებით. პირველად ტარდება ძალიან მასშტაბური ტურნირი ჭადრაკში, სადაც იღებს ჩვენი გუნდის მონაწილეობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის, იმიტომ რომ პირველ რიგში ალბათ ეს ტერიტორია ურეკის შეკვეთილი ზონა არის
ძალიან მნიშვნელოვანი ტურიზმის თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი ამ დონის ღონისძიება მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ყველა იმ სტუმრის ჩამობრძანებას და შემოსვლას ჩვენს რეგიონში, რომლებსაც ზოგადად ყოველ წელიწადს ველოდებით. აქედან გამომდინარე, მინდა მადლიერება, ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჭადრაკის ფედერაციას, რომ სწორედ არჩიეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტი ასეთი ძალიან მაღალი დონის ტურნირის გასამართავად. საქართველოს ჩემპიონატი კლუბებს შორის 4 ოქტომბერს დასრულდება. პირველ ადგილზე გასული კლუბები პრიზად 15000, მეორეზე 10000, ხოლო მესამეზე გასული 5000 ლარს მიიღებს.